სადაო კანონი მიღებულია ჰონგ-კონგის ავტონომიურ რეგიონზე ჩინეთის ცენტრალური ხელისუფლების კონტროლი ძლიერდება. დოკუმენტის თანახმად დანაშაულად ჩაითვლება ჰონგ-კონგის ჩინეთიდან გამოყოფის ნებისმიერი სახის მცდელობა და უცხო ძალებთან თანამშრომლობაც. კანონის მიღება უკვე დაგმო ევროკავშირმა და ნატომ, ქალაქში კი მასშტაბური საპროტესტო გამოსვლებისთვის ემზადებიან. საერთაშორისო გაერთიანება პეკინის გადაწყვეტილებას ჰონგ-კონგის თავისუფლებისთვის ძირის გამოთხრა დაფასებს. ჩინეთის პარლამენტმა სადაო კანონი ჰონგ-კონგის უსაფრთხოების შესახებ ხმათა უმრავლესობით მიიღო. დოკუმენტი ისე მოამზადეს და დაამტკიცეს, რომ პროცესში არც რეგიონის ადმინისტრაცია და არც საკანონმდებლო ორგანო ჩართული არ ყოფილა. ახალი კანონი ძალაში დღეიდან შევიდა. დოკუმენტის მიხედვით დანაშაულად ითვლება ჩინეთიდან რეგიონის გამოყოფის ნებისმიერი სახის მცდელობა, უცხო ძალებთან თანამშრომლობა და ცენტრალური ხელისუფლების მიმართ დაუმორჩილებლობა. ჰონგ-კონგის მმართველი ახალ კანონში საფრთხეებს ვერ ხედავს. კანონი არ გაანადგურებს ერთ ქვეყანაში ორ სისტემიან მმართველობას და ჰონგ-კონგის ავტონომიის უმაღლეს ხარისხს. ჰონგ-კონგი თავისუფალი, ჩვენი საზოგადოება კი მრავალფეროვანია. პატივს ვცემთ განსხვავებულ შეხედულებებს და ვცდილობთ კონსენსუსს მივახციოთ. კანონის მიღება უკვე აისახა რეგიონის პოლიტიკურ ცხოვრებაზე. ცენტრალური ხელისუფლების მიმართ ოპოზიციურად განწყობილმა პარტიებმა მუშაობა შეაჩერეს. მათი ლიდერები კი პოლიტიკური დევნის დაწყების მოლოდინში არიან. დოკუმენტის მიღება დაგმო საერთაშორისო გაერთიანებამ, რომელიც ჯერ კიდევ მისი მომზადების დროს აკრიტიკებდა ჩინეთის ხელისუფლებას. ევროკავშირი დღეს აცხადებს, რომ ჰონგ-კონგის ავტონომია საფრთხეშია. ვგმობთ ამ კანონს, რადგან ის სერიოზულ საფრთხეს უქმნის ჰონგ-კონგის ავტონომიის ხარისხს და აზიანებს სასამართლოს დამოუკიდებლობას და კანონის უზენაესობას. არაერთხელ განვაცხადეთ, რომ ჩინეთისთვის უარყოფითი შედეგების მომტანი იქნება ამ კანონის მიღება, მათ შორის ბიზნესის ნდობის და რეპუტაციის თვალსაზრისით. ვიმუშავებთ პარტნიორებთან ამ საკითხზე და გვექნება პასუხიც. ჰონგ-კონგის მოსახლეობის თავისუფლება და უფლებები სრულად უნდა იქნას დაცული. შეერთებულმა შტატებმა კი ოფიციალური პეკინის წინააღმდეგ ზომების გატარება დაიწყო. ჩინელ მაღალჩინოსნებს ვაშინგტონმა სავიზო შეზღუდვები დაუწესა. გადაიდგა ნაბიჯები ჰონგ-კონგთან განსაკუთრებული სტატუსის მქონე ურთიერთობების ეტაპობრივი შეჩერებისკენაც. პეკინი ვაშინგტონს შიდა საქმეებში ჩარევაში ადანაშაულებს და საპასუხო ზომების გატარებით იმუქრება. ჩინეთის მთავრობა იცავს ეროვნულ ინტერესებს და უსაფრთხოებას, ვეწინააღმდეგებით უცხო ქვეყნების მხრიდან ჩარევას ჰონგ-კონგის შიდა საქმეებში. ჩინეთს ვერასდროს დააშინებენ. შეერთებულ შტატებს სურს გამოიყენოს ეგრეთ წოდებული სანქციები, რომ ხელი შეუშალოს კანონმდებლობას, რომლის მიზანი ჰონგ-კონგში უსაფრთხოების დაცვაა. ასეთ ძალისხმევას წარმატების შანსი არ აქვს. რაც შეეხება ამერიკელების მხრიდან არასწორ ნაბიჯებს, მათ საპასუხოდ ზომებს ჩინეთიც მიიღებს. ცენტრალურმა ხელისუფლებამ კანონის მიღება შარშანდელი მასშტაბური საპროტესტო აქციების შემდეგ გადაწყვიტა. ჰონგ-კონგის პროდემოკრატიული მოძრაობები გაჩერებას არც ახლა აპირებენ. მიუხედავად იმისა, რომ აქციები იკრძალება, ისინი ავტონომიის და საკუთარი უფლებების დასაცავად შეკრებას ხვალგეგმავენ. თარიღი სიმბოლურია. ზუსტად 23 წლის წინ ჰონგ-კონგში ბრიტანეთის მმართველობა დასრულდა და სპეციალური ადმინისტრაციული რეგიონის სტატუსით ის ჩინეთის შემადგენლობაში დაბრუნდა.